საქართველოში ვიზიტყოფი რუსეთის ოპოზიციის ერთ-ერთი ლიდერის გარი კასპაროვის განცხადებით საქართველოს ჩატარებული 1 ოქტომბრის არჩევნების შედეგები კრემლისთვის შოკი იყო. მსოფლიოსა და ოლიმპიადის მრავალგზის ჩემპიონი ჭადრაკში ამბობს, რომ რუსეთში ასეთი დემოკრატიული არჩევნების ჩატარება შეუძლებელია. გარი კასპაროვმა დღესვე კომენტარი გააკეთა სოჭის ოლიმპიადაზეც და აღნიშნა, რომ ვლადიმერ პუტინი ოლიმპიადას აუცილებლად გამოიყენებს, რათა დააფიქსიროს რუსეთის კონტროლი აფხაზეთსა და ევროპელ სამხრეთ ოსეთზე. კასპაროვი არ ფლობს ინფორმაციას, არის თუ არა შესაძლებელი სოჭის ოლიმპიადაზე აფხაზეთი და ევროპელ სამხრეთ ოსეთი ცალკე სახელმწიფოებად წარსდნენ. Сочинская олимпиада будет катастрофой для Путина. Мне кажется, вопрос сейчас Картунович შეიძლება იმსკიცება, რომ პუტინი აუცილებლად გამოიყენებს ოლიმპიადას იმისთვის, რომ დააფიქსიროს რუსეთის კონტროლი აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში. ამისთვის ალბათ სხვადასხვა მექანიზმები იქნება გამოყენებული. მაგალითად, არ გამიკვირდება, რომ შეჯიბრების ან ინფრასტრუქტურის რაღაც ნაწილი აფხაზეთის ტერიტორიაზე იყოს.